კოკო, ჩვენ კიდევ ერთ თამაშს შემოგთავაზებთ, რომელსაც ქვია პაროდიის ხუთი წუთი. ანუ რატო არის ეს? პოეზიასთან არის და პაროდიასთან არის დაკავშირებული. აქაც გუნდებით ვართ, ერთმანეთს ვუხსნით, ერთმანეთს, უფრო სწორედ ჩვენმა მეწყვილემ უნდა გამოიცნოს აი ეს ლექსი ყველასათვის საქართველოში იბადებოდნენ. იცი ეს ლექსი? ეს ლექსი უნდა წავიკითხოთ, უბრალოდ ამ აკვარიუმში არის ცნობილი სახეები. ვისაც ამოვიღებთ, ვინც შეგვხვდება, იმის პაროდიით უნდა წავიკითხოთ. ილო, მე მგონი აქ ყველაზე სუსტი ვიქნები, იმიტომ რომ აი პაროდია. არა, არა, მანდ ვერ შეგედავები, იმიტომ რომ ყველაზე სუსტი აქ მე ვარ. შენი იმედი მაქვს. ილო, შენი იმედი მაქვს. კარგი, მაშინ ყველაზე პაროდისტმა მე? დაიწყოს. კი. მიდი. მე გენაცვლები. შენ ჩუმად ამოიღე. მოიცა, აქ ვინ არიან? აქ ვიცი. ცნობილი ადამიანები. ხო, აბა ვის პაროდია. და მე უნდა გამოვიცნო, ხო? ყველა ხო არ ვიცნობთ? არა, მარტო შენ უნდა გამოიცნო, ხო. ერთმანეთს ამო. და ჩვენ უბრალოდ გავერთოთ, გამოვიცნობთ. ხო, მე ჩვენ გაიწიე რა იქ არა? შენ მობრძანდით. აჰა. აიცე ერთი წამით შენ. ნახეთ ვინ არის ჯერ. ჩაკუჭე მერე ჯიბეში ეგა. ნახა. არასდროს არ ძალიან სასაცილო იყო და ეგ იქნება. არასდროს არ გამიგიდება, მაგრამ უნდა ვცადო. მიდი, ეგ იქნება. აი, აქ დადექი თუ შეიძლება. აი აქ წაიკითხე და კოკო გამოიცნობს. აი ეს მობრძანდით. აი ეს. საქართველოში იბადებოდნენ. ძალიან მიყვარხართ ყველა. ყველას გეხვევი. და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. აა, ვიცი! ბრავო! დაბრუნდებოდეს. ნინო ქათავაძე! ნიკო, მიხვალ? აი ხო, არ ვიცი მე გამიმართლა, ნამდვილად გამიმართლა. აი, ეხლა მე აგიხსნა შენ? ხო, მე არ დამანახო ვის აა, ვერცაც არ გაჩვენე. მე აქეთ დავდგები. შეიძლება ოდნავ მაინც გავარტყათ, ვინ ახლოს იყოს. ვინა? აა ჩაკუჭე ჯიბეში. ახ საქართველოში ესე არის. ანუ საშუალო სტატისტიკური ქართველი გა. საქართველოში იბადებოდნენ. ზურა ყიფშიძე? და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. ვახუშტი კოტეტიშვილი. ეგ წუთიც მაინც მოიცა ახლა ლექსს ვკითხულობ კი არა და პაროდიის გაკეთება ჯობია ლექსის. მოიცა? საქართველოში იბადებოდნენ. ანუ ორი ვარიანტი მაქვს მე და და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე შეჭემა. შეჭემა სამბო? არა შეჭემა არ უნდა. ეს რა ქვია კაცო სტალინი რო უყარს? რა სტალინი ბიჭო? აა ის არა არა არა. გრიშა ონიანი. გრიშა ონიანი არა. მეოთხე ვარიანტს იძახი ბიჭო. ვერ გამოვიცანი ხო მართალია მეოთხე ვარიანტს ვიძახი ვერ გამოვიცანი დებილი ვარ. მე ვიცი ვინც არის. საუდიმნოები დაკეტილია, მაგრამ თავს არ მოიკლავს ქართველი არა. ჯემალ ბაღაშვილი ბიჭო? არა. სად ნახე ჯემალ ბაღაშვილი დაკეტის სამდივნოები? რამაზ ჩხიკვაძე. აბა რა არის? აა რამაზ ჩხიკვაძე ხო რამაზ. ვინმე მაინც ერთი მაინც ვერ მივახვედრე, ეგ მე მადლობა, მადლობა. ჩემი ბრალი იყო, ჩემი ბრალი ვერ გამოვიცანი ნიკო. ჩემ ჯერია? კი, კოკოს ჯერია. ბიჭო რა უცნაურია ვი. გაიწიე შენ არ დაინახო. უარ გიფიქრია საერთოდ და რომ უნდა გააკეთო ვიღაცის პაროდია. რომელიც შეიძლება ცხრა ცხოვრებაში არ გამო. შენ ნახე მე როგორ გავაკეთო და რას გამოიცნობ ნახე. ილო მაპატი. შენ სხვათა შორის კარგად გამოგივიდა. იცი რა უნდა გეთქვა? ღორი მოგი და კარლო. ხო და აი ეგ ვეღარ ვუთხარ, თორე შენ დაგეწერებოდა ქულა ეგ. აბა კოკო გთხოვთ. აბა შევეცდები ილო. მაპატი. აქედან მინდა რომ ნახო. საქართველოში იბადებოდნენ. აი რა ვიცი მე მგონი. და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. საქართველო. კარგი მოიცადე ხა. ა პირველად მე მგონი. იბადებოდნენ. არა, პირველი მგონია. ასულებიც არიან ხო? აი როგორ გავაკეთო რა რთულია ბიჭო საშინელება. ვიცი, იმიტომ რომ უკვე ძალიან მეცნო და მე მგონი ხვდები მე. ვერ ვიხსენებ. აა მაიცა ის არის? ვერ ვიხსენებ სიმღერას. აუ ერთი ვარიანტი მაქვს. მოიცადე? აბა თქვი. თუ არ უნდა თქვა. არ უნდა ვთქვა, იმან ოთხი ვთქვა რა. ეს სიმღერა? ხო, კარგი. სიმღერა რა? საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. საქართველოში იბადებოდ ვაკელებო, აი, აი, ვაკელებო, მე ეგ მიყვარს. მიდი ვანიკო, მიდი. ქველამაზო ქართველებო. ვაიმე, ვაიმე. დადექი ზურგით და წინ გახსენი. უფ, რა კაი. ადვილია? მოგეშვა? აი, კი, აუ, მომეშვა შე. რა იყო? აურიე და აუ. დავიწყე. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ სწუხტნენ ამაზე. და ჩვენ ვიპოვნეთ ის საქართველო, რომელიც სად არის? ის საქართველო, რომელიც სად არის სტუდიაში? და საქართველო სტუდიაში. ცომ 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 ცომ. ჩვენი საყვარელი მაიკო ასათიანი. მაიკო გაყვარდა. გუნი რა კარგი იყო, ეპოქალური ხელის დაქენება. გამოვიცანი მე რომ მაიკო არ გავამეცნო. აი ეხლა ეს ხელი რო არ ნახე, მერე ჩემ პაროდია მაიკო დამსჯიდა. არ შეხედოთ ილო ჩუმად სეკასავით გახსენი, სეკასავი. აა ეხლა ახალ წლებზე წავედით. ახალ წლებზე წავედით. ბიჭო რა სახალი. რატომ ხდება ეს კაცი? სულ მე გადავირიე რა. რაღაცა მინიშნება უთხრა და არაფერი არ მინიშნება, თქვენ იცით მარტო. რომ სულ ეს კაცი ხდება რატომღაც? მოგესალმებით. კამერა. საქართველოში იბადებოდნენ. და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. ერთით მაინც დაბრუნდებოდნენ ჩვენი ბავშვობა და სილამაზე. თავს არ მოიკლავს, არა, რატო არ მოიკლავს? ქართველი არა. ის შეიძლება ბრძოლაში მოკვდეს, აქ მოკვდეს არა, აქ არა. აი აქ. ერთი იმედით, სიცოცხლემ არად გააგრძელდეს ქვეყანა და განმეორდეს. საქართველოში 22 საათზე, როცა კვდებოდნენ, უფრო და უფრო წუხდნენ ამაზე. წუთით მაინც დაბრუნდებოდეს ჩვენი ბავშვობა და გაჩერეთ, თორე ნოდარ მელაძე! ბრავო, ბრავო. ნიკოლო, მიდი. შენი მოდის იბადებოდნენ? რატო იბადებოდნენ? ვისთან იბადებოდნენ და თუ იბადებოდნენ? რამდენი იბადებოდნენ? ყველაფერს აჯიდებენ. და თუ იბადებოდნენ, რამდენი იბადებოდნენ? ოღონდ დასასრული აუცილებლად უნდა, პატარძლები იტირიან. ბიჭია, ბიჭი! ჩაკეცე ის არ დავინახო მოკითხვა და მეგობრობა. ფურცელი ჩაკეცე. ამასობაში მე კი შენ იცი ვინ ამოგივიდე ეს? აი ისა. უკვე ამოვიდა. შენ ვარ საკაცედო. უკვე ამოვიდა. შენ ვარ საკაცედო. მოიცა შე ვის გარდავისახო. აჰა. უკვე გავხარ? მოიცა, მოიცა. ვახ, მართლა. საქართველო შენ. იბადებოდნენ და შემდეგ, აუ რა გავაკეთე? აუ დასრულდა ყველაფერი. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ. ლელა? ლელა? ლელას ხმა, ლელას ვერ გააკეთე. ვერავინ ვერ გააკეთე. ასე რომ ჩამეთვალა ეს. ჩვენ მაგრა ვჟილკობთ. ჩამეთვალა. აი მინიშნებებს რომ მე მაია გავაკეთე. ვისი ჯერია? ჩემი ჯერია. მიდი კოკო. აა და ჩემი რჩება. ვახ ბიჭო. მოიცადე. აბა? არ უნდა თუ არა ხარ და ვიღაც პაროდია რო უნდა გააკეთო. აი აი კოკო ჯამბო. დაიწყო მე მგონი დაიწყო. ვიცი უნდა გავიხსენო როგორ ხო, ნუ აი აი კოკო. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე. საქართველოს ზოდიაქო არ იცი? აა ვიცი, აუ, გამოიცნეს, გამოიცნეს. თქვი, მაგრამ დააფიქსირე თუ შეიძლება. საქართველოს ზოდიაქო თუ არის თხის ქა, ისევე როგორც ილო ბეროშვილი. გაცნული გაქვს. ეგ არის. ჩემი ჯერია, ჩემ მე დავრჩი. შენ დავრჩი? კი. გადექი. ჯერ ნახო რა არის. გადექი და იქ ნახე. ვინ არის უფრო სწორად? მე უნდა გამოგიცნო. საქართველოში იბადებოდნენ და შემდეგ მუდამ წუხდნენ ამაზე წუთით მაინც დაბრუნდებოდნენ. ეგ არის, ეგ არის. ვერ δεიბადნენ შობენ. ვერ δεიბადნენ. გოგი წლაია მოკითხვა გოგი. აი ქართულში რა ვარ იბადებოდნენ.